მოგესალმებით ჩემო მეგობრებო, თქვენი მყოფებით ტაროს არხზე. ვისაც არ გამოგიწერია ტაროს არხი, გამოიწერეთ, რომ არ გამოგჩეთ აი ესეთი თემატური გაშლები სხვადასხვა საკითხებზე, სხვადასხვა თემებზე, ყოველდღიური პროგნოზები და პირდაპირი ჩართვები. დღეს მინდა შემოგთავაზოთ აი ესეთი თემა. Რა ბედნიერი მოვლენა შეცვლის თქვენ ცხოვრებას? Როგორ მოტრიალდება თქვენი ცხოვრება ბედნიერებისკენ და ეს მოტრიალება იქნება ძალიან ისეთი მოულოდნელი. Აბა ვნახოთ. Რა ინფორმაცია აქვს ამასთან დაკავშირებით ლენორმანს? Რა ბედნიერი მოვლენა შეცვლის თქვენს ცხოვრებას? გამოიწერეთ ტაროს არხი და იყავით ჩვენი არხის გამომწერი, რომ აღარ იყოთ სტუმრის სტატუსით. თქვენ გეკნებათ წვდომა ჩეთში, ჩეთთან უფრო სწორად ჩეთიდან, რომ შეგეძლოთ პირდაპირ ეთერში შეკითხვის და ასმის საშუალება რომ ქონდეთ და მიიღოთ ინფორმაცია. Აგრეთვე ყოველი ვიდეოს ატვირთვის დროს თქვენ მოგივათ შეტყობინება და რომ არ გამოგჩეთ აი ესეთი ინფორმაციები, თქვენ ამ ინფორმაციებით იქნებით შეიარაღებული, ანუ გაფრთხილებული. ესე იგი, მიუბრუნდეთ ჩვენს დღევანდელ თემას. Რა ბედნიერი მოვლენა შეცვლის თქვენ ცხოვრებას? Როგორ მოტრიალდება თქვენი ცხოვრება ბედნიერებისკენ? Აბა ვნახოთ. Ყველას გვინდა ბედნიერება და ვნახოთ აბა. Დარჩით ვიდეოს ბოლომდე. Შეიძლება თქვენ იყოთ ის ადამიანი, ვისაც ვისაუბრებ დღეს და ვისაც მომაწოდებს ლენორმანი დღეს ინფორმაციას. Რა ბედნიერი მოვლენა შეცვლის თქვენს ცხოვრებას? აბა ვნახოთ. Რასთან არის დაკავშირებული ეს ბედნიერი მოვლენა? ჩანს აქ გზა. ემოციები, თქვენი ეხლანდელი მდგომარეობა, ემოციები. Რაღაც გზასთან დაკავშირებით. ეს პირდაპირ მნიშვნელობით არ მიიღოთ ახლა, რომ აი კონკრეტულად გზა იყოს. ანუ რაღაცა მოდის თქვენკენ, გესმით, რაღაცა. Აბა ვნახოთ. ვნახოთ რა მოდის. ნახეთ. ადამიანი, მამაკაცი. Და აბა ვნახოთ კიდევ მესამე არკანიც რა მისით მოდის. ბედნიერება, ჩემო კარგო. სამი არკანი ამოვიღე. აი თქვენ თვალწინ. მე მგონი დაინახეთ რომ კარგად ავჩეხე. დასთა და თქვენს თვალწინ ამოვიღე აი ეს არკანები. ესე იგი, აქედან დასკვნა შემიძლია გავაკეთო ასეთი, რომ თქვენკენ მოდის, თქვენ ცხოვრებაში შემოდის პიროვნება, რომელიც შემოიტანს ბედნიერებას. გესმით? აი სხვადასხვა დონეზე ბედნიერებას. ეს შეიძლება იყოს ფინანსური ბედნიერება, შეიძლება იყოს სულიერი, ფიზიკური, გესმით? აი სხვადასხვა მიმართულებით აი ეს ბედნიერებები. Მოდით ნახოთ ახლა. აი ეს იქნება, ესე იგი, ზოგადად როგორ ხედავს ლენორმანი. მოდით ახლა უფრო განვავრცოთ ახლა ეს ინფორმაცია. როგორ ხედავთ თქვენ ახლა? რა მდგომარეობაში ხართ თქვენ ახლა? აბა ნახოთ როგორ ხედავთ ლენორმანი. როგორ ხედავთ? თქვენ ხედავთ განცდებში თითქოს ახალი დამთავრებულია ვიღაცა პიროვნებასთან ურთიერთობა და თქვენი გზები გაიყო. აი ნახეთ, პრობლემა ჩანს, პრობლემა და საფიქრალი. აი თქვენ ახლა იმყოფებით აი ამ მდგომარეობაში. ესე იგი, შეკითხვა არის ესეთი: თქვენი ახლანდელი მდგომარეობა გზების გასაყარია, სავარაუდოდ თქვენი ურთიერთობა პიროვნებასთან დასრულებულია,
Da, თქვენ შორის არის რაღაც ესეთი ბარიერი, არასასიამოვნო, უსიამოვნო დიდი ბარიერი. Აი ნახეთ თქვენ ამოხვედით და მოდით რასთან არის დაკავშირებული აი ეს უსიამოვნო ბარიერი. Ეს არის დაკავშირებული, ეს გამოიწვია მითქმა, მოთქმამ, ენებმა, ლაპარაკმა, გესმით, აი რაღაცა ინფორმაციამ. Informația la paragi, ai eseti, ai aman și moitanat, când schorebași, ai ese rața ganhet kilebam, adamiantan, da nahet, ai ese rața dardi, da gamapt kilebeli arganic, armuli argania movida, romelic, mianișneps, ai am urtirtobas, romelic, condat, an echlațarista, țalianisitim tkivneuli, rogom tkivneuli, sulirat tkivneuli, acțiunea sa problema, țalian civi, acțiunea sa problema, țarmo ușubat, tkven șoris, tkven șanhat, ak marto, da, roitvan, pirdabi problemist, inașet, kehart. Es problema ra moitana, moitana, saubarma, arasasurvelma, saubarma, da, esaresc armuli urtirtoba. Armuli situația. Aba vnahot, samqaros tanatkoma am situațiași tkventvis. Samqaros tanatkoma ai asetia chemo kargo. Samqaro icitra aris tkven am pirovnebas kargat aritsnobdit. Minda gitkhat am pirovnebas kargat aritsnobdit. Zalian sheutamamdit, zalian gautamamdit, zalian sheechviet. Sheliba itko zalian sheachviet enats da man gamoamshghavna ragatsa momentebshi tavisi khasiati iseti rom tkven ukan daikhiet da tkven ai pirdapir saxtat darchit rom ai me es me ramegona da turme ra qopila. Samqaros tanatkoma am urtiertobashi tkventvis. Samqaros tanatkoma, samqarodan modis tkvenken ragats iseti impulsebi, signalebi, gamaptkhilebeli nishnebi, miaktsiet amas uratqeba, rom es urtiertoba tkveni ariqo. Tkven da tkven rogor fikrobt, es urtiertoba tkveni iqo. Qelas geknebat am shekitkhvaze pasoqi tkven tavtan. Modit vnahot samqaros ramdenat mosons u ar mosons es urtiertoba. Aba vnahot ramdenat misaghebi iqo samqarosvis es urtiertoba. Es urtiertoba daiqo zalyan ise spontanurat, srapat, titkos ragatsa kargat iqo, ak moiazrebuda tkveni ojakhis shekhmna, qol shemtkhovashi tkven gegmavdit amas, ragatsa momentebshi sheliba isits fikrobda. Ragats tavidan ese daiqo, magram qvelaperi ganvitarda ai asetnairat. Roza წარმოიშვა უკვე პრობლემები, როცა წარმოიშვა უკვე რაღაც ძალიან ისეთი წყალქვეშა დინებები გამოჩნდა და რამაც ხელი შეუშალა და გააფუჭა ეს ურთიერთობა და როგორც ჩანს, აი აქ ხელი შეუშალა უფრო გარეშე პირების ზეგავლენამ. Ეს პიროვნება აღმოჩნდა რაღაც ძალიან ისე რომ ადვილად ექცევა ადამიანების ზეგავლენის ქვეშ. Მასე ადვილად შეიძლება სიტყვით ზემოქმედება, გესმით? Და აი სწორედ აი ამან მოახდინა ამ ურთიერთობის გაფუჭება. Თორემ თქვენ კიდევ ვიქნებოდით ერთად. Მაგრამ რაც მართალია, მართალია, ამ პიროვნებაში იმალებოდა მეორე სახე. Მეორე რაღაცა კაცრი, რაღაცა დაუნდობელი, მაგრამ იცით როგორია, ეს ორსახოვანი ადამიანია, რომელშიც სიმკაცრეც არის და თან ძალიან დამყოლი, რაღაცა ძალიან ბრიყვულად დამყოლი. Თავისი ჭკუა არ აქვს, თავისი აზროვნება. Უფრო მოქმედებს რაღაცა სხვისი აზრებით. Ძალიან ადვილად შეგეძლოთ თქვენ ამ ადამიანის როიტყვენ თქვენ შკუაზე დარება, მაგრამ ვიღაცა მესამე პიროვნებამ ძალიან ძლავრად თქვენზე ძლავრად იმოქმედა მისი სიტყვა უფრო ძლიერი აღმოჩნდა ამ პიროვნებაზე ვიდრე თქვენ შეგეძლოთ. Აი ეს ესეთი პიროვნება შემდეგ ეს ეხლანდელი თქვენი მდგომარეობა განვიხილეთ, აბა ვნახოთ ეხლა. Როგორ ხედავს პატარა ლენორმანი თქვენს მომავალს, რა ჩქარობს თქვენკენ? აქ ჩვენ საუბარი გვაქვს იმ ბედნიერ რაღაცა მოვლენაზე. ბედნიერ რაღაცა თქვენი ცხოვრების რაღაც ბედნიერი მოტრიალება, შემოტრიალება. Და აბა ვნახოთ, როგორ ხედავს ლენორმანი აი ამ ბედნიერ შემოტრიალებას.
Եղրաղացը չկարոպս այդ կվենք են, մոյիչ կարիս ու այդկան ծխենզի ամխետրեպուլի, այս էթի ադամիանի, ալբատ պարտնյորի, ռոմերի չեմ ուվատ կվենց ծխովրի բաշի, շեմ ուվատ կվենց ծխովրի բաշի, մոդիստ կվենք են, այն ախետ ոջախի չանս, սախլի չանս, ապիլուրոբա չանս, դա ակաց արս ես էթի գամապտխիլ է բելի, ռաղացած ալվեշ այս էթի դին է բեպի, գամապտխիլ է բելի, ռոմ դկենի ոտպտխիլատ, այ ամպիրովն է բաստան, թումցը զոգադատ այ ամպիրովն է բիշեմուսուատ կվեն գագախարեպտ, ես իկնեպա ռաղաց այս էդի բետիների ռաղացը, նա պերծկալի բետիների ռաղացը գամունաթե բատ կվեն ծխովրե բաշի, այ ամտք իմնեուլի ծարսուլիս մերը, տքվենք իդև գանից դիտայի մրաղացը ծարսուլիս դանակ արգս, դրոդադրո, դա մնախոտաբար աստանարիս դակավ շիրեպուլի ես, խո, մոգոնեպեպտան արիս դակավ շիրեպուլի կիդև գարգի, նու էշե գուզլիա պրինցիպշի ամովի խոտ ամովակդոտ կիդևաց, դա դակուրջեպա այ ես է, Մոգոն է բադաց արսուշի չարչենա չու են արգույնդա, անու եսեք էր ասուխ է դավթակ, մոդիս բետիներ է բար, ոմերից ձալիան գագախարեպտ դա, ես մոգցեմտ ձալաս էներգիաս դա, մոմավլիս իմեց, ես բիրդապիր արի դակավ շիրեպի Չեր չագետելի է ինպորմացի այն ախետ, չագետելի է ինպորմացի է, դա մայնց իկնեպ կաղղսնատ ես ինպորմացի է, ինպորմացի է ռոմերից մոյիցավս այի ասետ սիխարուլս, նույցի տրարի խլար, ամդենի խանի գագձել դեպա ես պետինի երեպա, ես ուկո պերսոնալուրի գաշլիս թեմա իկնեպա, մագրամ խողուշեն տխաշի ագճանցրոմ, ես պիրովնեպա պետինի երեպիստույս արիս կենց ծխովրի բաշի, այ ես իկնեպա այս ռաղացա բետիների մոտրիալ է բատ կվենց խորուբաշի, ռոմելից չկարոպս տկվեն կեն։ Դա մոդիտ վնախոտ ակվ է պինանսուրի ինտերես էպտալ բատ խո, պինանսուրի սագիտխի, ապա վնախոտ այ ամրաղաց բետիներ մոտրիալ է բաստան էրդատ, պինանսուրի Հինանսուրի սագիտխ է բիրոգորի իկնեպա, ամաս ավիղ եպ, պինանսուրի սագիտխ է բի, այի ամպետներ մոտրիալի բաստան էրթատ, արգաց գենտատ պինանսուրի արգիշ է մուսավալից խոյես, ավավ նախոտ, Պիրատ ուրդի երդու բաշի գամարդլ է բասան էրդատ, պինանսուրի սագիտխեպի ռոգորի ա, ռոգորի ա, նախոտաբա, շվենի էրի, նախետ որի սագիտխի էրդրո ուլատ գագապետին էրեպտ, ես արես էրդի բուդիս շեկմնա, դա պարտնյորոլի ուրդի երթոբա, արա բուդիս շեկմնա արվիցի ջերնամ դույլատ, ես ու պրո պերսոնալուր գաշլիս թեմա, ոշնտղաշ պարտնյորոլի ուրդի երթոբա ռոմելից, բավ նախոտ ռոգոր չանս, այ նախետ, այ Հաղաց գասաղեպի է, դա այ ամ ուրդի երթոված դա այդ էվա սապուծուելի կեսմի էտ, հաղաց ախալի ուրդի երթոված դացղեպա, դա այ ես ախալի ուրդի երթոված կա, հայրդո չեմ ունախետ, այ բեջ է դիակ, գասաղեպս է, այ բետիներպիս բեջ է դի, դիդի ալբատոպի, դիդի պերսպեկտիվիտ, ես ուրդի երթոված գադայիզրդեպա ուպրու դա հոճախեպաշի, Հաչեղվա պինանսեպս, պինանսեպի չեմ ուդիստք են թան չեմ ուկարգո այն ախետ, մինդը գագախարոտ այն սիխարուլ, պինանսուր շեմ ուսավլեպտան էրթատ, մոդիստք են թան, Հաչեղվա եղլա համաս, ես գզիս գասաղարիրոմ չանս, ես ռարիս, ռագադիստք են գան ունախոտ, ռագադիստք են գան ես արիս, այն ախետ ռագադիս տքվենգան գադիս այս ծարսուլի այս ուրդի երթոբա, իսից գամ ոչնդա ակաց, գամ ռումլսսած տքեր մոյ ազրեպ դիտրով իմ աստան դակործին դե բոդիտ, դա էրթատ իքն է բոդիտ, այս գմիտիս տքվենգան, ես իխո պուջի ոցնեպա, դա ռա ծրչեպա,
რაც რჩება არის ეს თქვენი მომავალი, რომელიც თქვენი ცხოვრების შემოტრიალება ბედნიერებისკენ. Აი ესეთი გამოჩნდა როგორც ფინანსური მიმართულებით, ასევე აი ესეთი დაოჯახების მხრივ პერსპექტივა. Შეგიძლიათ დასკრინოთ აი ეს კომბინაცია 1 2 3 4 5 შემოდის თქვენ ცხოვრებაში აი ეს ინფორმაცია. Ეს არის ერთგვარი პროგრამა. Da, შეგიძლიათ დასკრინოთ და რომ იმუშაოს აი ამ პროგრამამ თქვენს ახლო მომავალში. Ხო, აი ესეთი იყო ჩვენი დღევანდელი გაშლა და ვისაუბრეთ ასეთ თემაზე: რა ბედნიერი მოვლენა შეცვლის თქვენს ცხოვრებას? Როგორ მოტრიალდება თქვენი ცხოვრება ბედნიერებისკენ? Აი ასეთნაირად მოტრიალდება მართლაც მშვენიერი ინფორმაცია. Მომწონს, მეპირადად მიხარია და ღმერთმა ქნას, რომ ასრულებულიყოს თქვენს ცხოვრებაში აი ასეთი აი ასეთი ყველას გინდათ ბედნიერება და დაწყვილება, რატომაც არა, ეს არის ჩვენი მისია. აი დაწყვილება და ოჯახება. Ხო, გამოხატეთ თქვენი მადლიერება ვიდეოს ქვემოთ და ლაიქებით. ეს მადლიერება აუცილებელია თქვენთვის, როგორც ინფორმაციის მიმღებთათვის, ტაროსთვის, როგორც ინფორმაციის გამღებისთვის, ჩემთვის, როგორც შუამავალისთვის, ტაროსა და თქვენ შორის და ტაროს არხის წარმატება განვითარებისთვის. პერსონალურად ტაროს კარტის გაშლის მსურველთათვის შეგახსენებთ, რომ ეს მონაცემები ყველაფერი წერია ვიდეოს ქვემოთ. Იქ არის აპლიკაციების ჩამონათვალი, სადაც ჩვენ შეგვეძლება ვიდეოს არის საშუალებით გავისაუბროთ, გავშალოთ პერსონალურად ტაროს კარტით. თქვენს თვალწინ მოხდება არკანების ამოღება. თქვენ უნდა გქონდეთ წინასწარ ჩამოწერილი კონკრეტული თქვენი შეკითხვები და აი ამის მიხედვით თქვენ მიიღებთ ინფორმაციას ტაროდან. Თქვენ ამ ინფორმაციით იქნებით უკვე გაფრთხილებული და ინფორმაციულად გამდიდრებული და შეიარაღებული. Ასე რომ მინდა გითხრათ ჩემო კარგებო, დიდი მადლობა, რომ იყურეთ, რომ მისმინეთ, რომ ხართ ჩემთან ერთად. Და გისურვებთ ბედნიერებას, ჯანმრთელობას, კარგად ყოფნას და მშვიდობიან მომავალს, ბედნიერ მომავალს. მომავალ შეხვედრამდე.